Ამარჯობათ, მეგობრებო. Რა ხდება და მიმდინარეობს დაანონსებული აქცია, რომელიც 7 საათისკენ დაწყებული იყო. ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ესეთი სლოგანი: იდი ნახვი ვოვავ, ძალიან მარტივად გასაგები სლოგანი ყველა ენაზე და შესაბამისად დაწყებული აქცია, რავი, გაგრძელდება ალბათ 1.5 საათი. როგორც ხედავთ, ირაკლი ჩარკვიანის ნამღერ სიმღერაზე ფონად მიდის ეს აქცია. ეს არის რუსეთის საელჩოს პირდაპირ, ყოფილი საელჩოს პირდაპირ, სადაც მოკლედ ირანის საელჩოსა და რუსეთის საელჩოს შორის, ნუ გვერდზეგენ კუსტმის სასახლეთან, ვინც არიცით ეს ადგილი, ვინც არიცით, ის არის, რა ქვია, ხოდა ძალიან, არ ვიცი, მე რო გითხრათ, რომ ყოფილი ვარ, მე ხალხის რაოდენობით მოგათხუვეთ, არ არის ბევრი ხალხი, ცოტა ხალხია, მაგრამ გასაგები მიზეზების გამო აი ჩემი ძმა პუტინი დინახვიო ეუბნება, მე ნახვი ვობა, ხოდა შესაბამისად აგერ გვერდზე ედავ თქვენ უკრაინის საელჩოს, აი იქით გაგიკვირდება და აქვე ეს ირანის საელჩო. და ერთი წუთით ეხა მე თქვენ დამაცადეთ. ერთი წამით აი განახებთ ხალხის რაოდენობასაც და ну традиционно мобилизовалия ჩაულებრივად როგორც წესი мобилизовалия полиция ეს ასეც უნდა იყოს აქ გასაგები არ არავინ არაფერს არ გააფუჭებს და მარტივად უსაფრთხოების ზომების მისაღებად ну აი სამწუხაროდ რაოდენობის თვალსაზრისით აი ეს არის. მაგრამ კიდე ერთხელ განმეორდები გასაგები მიზეზების გამო, ამ გასაგები მიზეზებში გულისხმობ იმას, რომ ცუცი გადავრთავ კამერას. ამ გასაგები მიზეზებში გულისხმობ იმას, რომ აგვისტოა ხალხი მასიურად არ არის თბილისში. შეკენაჩერი. ბატონო. აი ხა ვიღაცას ვეძებდი და ვერ პოულობ. რან კადრში გაიარა, თქვენს დააფიქსირებდით ალბათ, მაგრამ რაცა ძალიან გაიპარა და ვერ პოულობ. აი ეს პატარა ანგელოზ ნომავალი საქართველოს პატარა ქალბატონი. გაიზდება დიდი გოგო და გითხის, რომ მეც იქ ვიყავი, სადაც საჭირო იყო. ვერ პოულობ იმას, ვისაც ვეძებდი, ძალიან კაცში გაიარა და არ მომხვდა თვალში ლამაზად. მაგრამ არა უშავს. ეს აგერ, რა თქმა უნდა, ჩემი შვილი. ბიძასთან ერთად. ორივე. ერთად აპროტესტებენ, ჩემთან ერთად, რა თქმა უნდა, რუსულ ოკუპაციას. სვათაშორის ჩემ და გასაოცრად ვხედავ მხოლოდ ერთი პარტიის ნაციონალური მოძრაობის წევრებს. ძალიან მიკვირს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევისთვის. და
შერჯერობით მხოლოდ და შესაბამისად ვერ პოულობ სხვას. აი ამას ვეძებდი, აი. სლოგანის ავტორმა ძლივს იპოვა თავის სლოგანი. ალბათ. და შესაბამისად ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ვერ ხედავ მე აქ სხვებს და არის უდავინახავ. ძალიან გამეხარდება. მაგრამ მე ძალიან გარკვევით ვთქვი, რომ არის რაღაცა კონკრეტული დღეები, რომელსაც კონკრეტული დღეები, რომელსაც არანაირად არ ჭირდება პარტიულობის თვალსაზრისით რამე დაყოფა. და ერთი ერთი დღე არის ზუსტად რუსეთის მხრიდან საქართველოს დაპყრობის კერდა ოკუპაციის დასაწყისი. საერთოდ ძალიან საინტერესო პლაკატი შემოგთავაზებ. ეს ჩემთვის საყვარელი ფერებია, თქვენი ცით ხალხო და შესაბამისად საინტერესო არ მაქვს ალბათ როგორც თქვენ. მაგას მივხვდი, მაგრამ ნუ იგივეა რაც მაგაზე დიდი შეურაცხყოფა პუტინის არაფერი არ არის. რა არის შეურაცხყოფა? აი ეს რაც ეხა თქვენ გიხატიათ და აიგეთ ბატონებს ეს არ არის. ნუ რა ვიცი ეხა მე ესე მივიღე რომ საკმაოდ დადებით შეურაცხყოფას აყენებ პუტინს და მადლობას გიხდით ამისთვის რა თქმა უნდა. ну ეს გასაგებია სხვადასხვა აზროვნების ხალხია შეკრებილი, მაგრამ კიდევ ერთხელ გქონა ძალიან საინტერესო პოსტები აქვს გამოტანილი და ერთ-ერთი პოსტი ზუსტად აი ეს იყო. ერთი წუთი გასწავოთ მოდიში. მაგრამ შე როგორ არის? ნორმალურად. დაშო. მოვედი. აი ეს ის არის. შენი სლოგანი, აჰა. შენ გაგეთებულია? არა, ეს ჩვენი ჩვენი მოგონილი სლოგანია ეს და გემდე ხალხმა არ იცის ვინ არის ავტორი ამ სლოგანს. აა, ბავშვთა გავარია იცის ბევრმა, მაგრამ ბევრმა არ იცის. აა? აუ, სადი ხომ ეს? ეს ტრადიციულად პატარა გამოხტომები ყოველთვის არის. ერთ-ერთი აი ქარიხა ახალგაზრდას უნდა დროშა და ამაგროს რუსეთის საელჩოს ყოფილი შენობაზე, რის უფლებასაც არაძლევენ რა თქმა უნდა და ეს ჩაულებრივი ამბავია, ესეთი რაღაცები ხშირად ხდება. კადრისთვის ეს ძალიან საინტერესო თემა იქნება და შესაბამისად აიც დამთავრდება მშვიდობიანად. იმიტომ რომ როგორც წესი მშვიდობიანად თავდება ხოლმე მსგავსი რაღაცეები. მოგლეთ ხალხო, რა გითხრათ, ის გაგახაროთ, აი ეს არის რაოდენობა იმ ხალხსა. საერთაშორისო კიდევ ერთხელ განმეორდები, ჩემთვის მიუღებელ ძალიან ბევრ ადამიანს ვხედავ აქ ფიზიკურად, ისეც რომ იდეოლოგიურად გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის დღე, როცა წესით ყველამ აბსოლუტურად ყველამ ერთი და იგივე სიტყვა უნდა თქვა, ძალიან მარტივი სიტყვა, თაცყობა, ორი სიტყვა, რუსეთი ოკუპანტია, ნუ ისეთივე ოკუპანტია იმ ადამიანებისთვის, ვისაც მე არ ვეთანხმები, როგორც მაგალითად ჩემთვის, ასე რომ ეგ არის რა, მეტი განსაკუთრებული არაფერი არ არის რა. ძალიან საინტერესო სიტყვა ეს ნახვი, ბლა. კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ჩემ და გასაკვირად ხედავ, ჩემ და გასაკვირად არა, მხოლოდ ცირე რაოდენობას ხალხისას ეს რა თქმა უნდა ძალიან არ მომწონს, მაგრამ ნუ რას ვიზამ.
თავს ვიმართლებთ იმით, რომ აგვისტოა დასვენებისთვია და ხალხი ალბათ ფიზიკურად ვერ დაესწრო ამ აქციას. დარწმუნებული ვარ, 12 აგვისტოს ორჯერ მეტი ხალხი მაინც მოვა დიდგორობაზე. მაიმაში, რა ქვია, მუშტაეჩი 11 საათს. თუმცა მთავარი ისაა, რომ ეს პროტესტი არ ჩაცხრეს არასოდეს არც ერთ შემთხვევაში. და საქართველოში ნაკლებად იყოს ადამიანთა რაღაცა კატეგორია, რომელიც ითქვის, რომ რუსეთი ოკუპანტი არ არის. ეგრე უნდა? რა ჩენცოს ვერ შე? ჩა? ევა. ჰა? საფილოში? რა საკეთ? აშკეთია, რო დოდი ხშირად რას ისკეთია. რა, რა მე ჩემთან. აი. აა. აი ეს არის ხალხო, მეტი რა გითხრათ, რით გაგახაროთ, აბა. აი ეს რა გითხრათ. ეს ჩემი შვილი. ბაჩო იცა, ნუ. ნელა, ნელა, ჩემი ძმისშვილი. ინფინოში რა, ჩემი ძმისშვილი. ეს ბაჩო, ეს ჩემი ძმა. ეს პირველი გამომსვლელი. ყველანაირი ძალი და ხორი ცდილობთ, რომ ყოველთვის დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. და დღეს ჩვენი ქვეყნის 20%-ზე მეტი აქვს ოკუპირებული ამ სახელმწიფოს. შვიდი აგვისტო 2008 წლის იყო ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე საქართველოს ისტორიაში. 10 წელი გავიდა დღეს იმის შემდეგ. და სწორედ ამიტომ შევიკრიბეთ დღეს ყველანი აქ. დღეს ქართველი ახალგაზრდები და თქვენ ყველანი ვით ჩვენთან ერთად მოხვედი, და ვერ მოხვედით, მაგრამ ერთ აზრზე ვართ. თელ სოფლიოს დაუკიცებთ იმას, რომ სანამ ცოცხლები ვართ, არ შევეგუებით ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას, ჩვენი ქვეყნის 20%-ზე მეტი ზვითაცებას. არ შევეგუებით იმას, რომ დიდი მოწმეერი გვართმევ ჩვენ სუვერენიტეტს. ტრადიციულად ალბათ ეს ბოთლები რა თქმა უნდა რუსეთის საელჩოს მიმართულებით წავა გამსახურებულად, მე მგონი. და არაფერი გასაკვირი ამაში არ უნდა იყოს, იმიტომ რომ როგორც წესი ვარდების როლას არავინ არ დაუწევს ოკუპანტს. აი ხო ბიჭი მითხარი? განაც როგორ? ამ ტეგ დასამტრევად არ არის, ეგ შეში უნდა გეჭირს. კაჭი Oh.
ხალხო გრძელდება ეს აქცია, რომელზეც კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, რომ მე ჩემს ოჯახთან ერთად ვარ მოსული მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზით, იმის დასაფიქსირებლად, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთმა დაიწყო ომი და ეს რომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. ამისთვის ვარ მოსული აქ. არ მაინტერესებს ვინ არის აქციის ორგანიზატორი, არ მაინტერესებს რამდენი თქვათ მიტარასტი აქვს, რამდენი ნარკომანი, იმიტომ რომ ხედავ ეგეთებსაც, ვაფშე არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემი ინტერესის სფერო არის მხოლოდ ერთი. დღეს ის სიტყვა, რაც აი ზუსტად იმ რა ქვია, ამ პატარა სურათებზე წერი, ეს არის პუტინი დინახვე. Ну ძალიან მარტივი გასაგები სლოგანი. შესაბამისად მე შეუერთდები ყველა აქციას, სადაც ამ სიტყვას ხშირად გამეორებენ, რომ რუსეთი ოკუპანტია. და სადაც ხშირად დააფიქსირებენ ამ ყველაფერს. აქ რაღაც გვაქვს ჩვენ იმპროვიზირებული კონცერტის თემა. არ ვიცი ოღონ ვინ უკრავს. არა, ჩარკვიანის სიმღერას მღერია. მოგას მივესალმები ამერიკაში, კაი კაც. მოგლეთ მეგობრებო, ეს არის თემა და ადგილი, სადაც მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ოდნავ მოაზროვნე ქართველიც კი უნდა იყოს ერთ აზრზე. და ეს აზრი არის ის, რომ რუსეთი ოკუპანტია საქართველოს ძალიან დიდი ხანია უკვე. არა 10 წელია, არამედ 1801 წლიდან. და შესაბამისად ეს იცის ამ ქვეყნის ყველა მოქალაქემ. რა სოციალური ფენიდანაც არ უნდა იყოს, რა ავადმყოფობითაც არ უნდა იყოს დაავადებული. და ასე შემდეგ რა. კარგია, რომ ხალხს ერთი თემა მაინც აერთიანებს, უმეტესობა საქართველოსას გულისმობ ამ რუსეთის ოკუპაციის თემას. რაზეც ყოველთვის ყველა თანხდება, რომ ძალიან მარტივად ორი სიტყვა, რუსეთი ოკუპანტია, ყველასთვის გასაგონი. და მისაღები, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვაქცევ თქვენს მესიჯებს ყურადღებას. გვინდებით, რომ აუცილებლად გადავხედავ და ყველა მესიჯს წავიკითხავ. და პასუხს გაგცემთ, რა თქმა უნდა, ტრადიციულად ყველაფერს. მანამდე კი თვალი მივადევნოთ აქციის ველობას. მეგობრებო, ძალიან მოგძავენ მან ხო, ეს კარგი მოწოდება იყო სხვათა შორის, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანმა წეღანაც გითხარით, სანაგვეზე გადაყარა ბოთლები. ნუ სანაგვეზე რა, გულისმობ რუსეთის საერთაშორისო ტერიტორიას. ანუ მაინდამაინც ლამაზი არ არის ახლა ეს. ამიტომ აქციის ორგანიზატორებმა ეს მოწოდება სახალხოდ გააჟღერეს მაინც. ნინო, რა ვიცი, რა გითხრა, მხოლოდ ქართველები რატო აქ პროტესტებენ? და ალბათ, რავი, ქართველოს ყველაზე მეტად აქვს ალბათ გამძაფრებული გზნობა იმისა, რომ ოკუპირებული ქვეყნის შვილები არიან და შესაბამისად ძალიან ნაკლებად მაინტერესებს აქ ჩვენ დაგვიდგებიან თუ არა გვერდში ის ადამიანები, ვინც რეალურად არიან აზერები, არიან სომხები,
და ასე შემდეგ რა. კი, რა თქმა უნდა, მათი ქვეყანაც არის, მაგრამ წესით რავი, აი, არ ვიცი, ვერ გეტყვი. მიერ საქართველოს ბაქტინება უკვე საუკუნეებია გრძელდება. ამ 10 წლის განმავლობაში ომი არ დამთავრებულა ბოლო 10 წლის განმავლობაში, მაგრამ რუსეთი დამატებით 2008 წლიდან 2007 წლამდე აკონტროლებს 100 სამსო პროცენტს. არა, ჩართვისთვის რამადლობა, როგორ გეკადრებათ, უბრალოდ წუხრო ასეთი ცოტა ხალხის მობილიზება მოხდა. რომ ეს ფაქტები გამოვავლინოთ. აა, ჩემთვის ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანს. Просто ვერ ხედავ ფიზიკურად და მოგითხრათ რომ მომწონს მეთქი, მოგატყუებთ, იმიტომ რომ ცოტა უფრო მეტი გაი 100 ჩელამაზე მეტი ადამიანი უნდა იყოს დღეს აქ ჩემი აზრით. მინიმუმ 100 ჩელამაზე მეტი. ნუ არა, არაუშავს რაღაცა მიზეზი ალბათ და ფიზიკურად ვერ მოვიდა ხალხი. არაუშავს. თავარია მხარი იდეურად მაინც დაუჭიროთ ამ ადამიანებს, ვისაც ძალიან მარტივი ორი სიტყვა ყოველთვის ახსოვთ. წილში რო გააღვიძო, ყველა გეტყვის რომ რუსეთის ოკუპანტია. ხო, ნინო, ნუ მართალი ხარ, ხარ ავქნა, ხელები ამიწევე შენს წინაშე, აქ მარტო ქართველები არ უნდა იდგნენ, უნდა იდგნენ თბილისელი სომხები, თბილისელი აზერები, თბილისელი ებრაელები, რა ვიცი, უნდა იდგნენ, მაგრამ შეიძლება განანკიდეთ ხე, მე ვერ გეტყვი, სახეზე ვერ ვცნობ აქ ვინ ეროვნების არის, დიდი იმედი მაქვს რომ ქართველების გარდა ალბათ არიან რა ვიღაცები. ევრონიუსის ჟურნალისტი არის ჩამოსული. აი ეს ჩვენი ცნობილი ევრონიუსის ჟურნალისტი, როგორც ბაჭო მითხრა. როგორც ხედავთ, გზის მხოლოდ ერთი მონაკვეთია გადაკეტილი. საპატრულო პოლიცია ისევლა დაკონტროლებს ამ პერიმეტრს, რადგან მანქანები დადიან და ბავშვები არიან აქ ძალიან ბევრი და არ არის მაინც და მაინც საჭირო მანქანები შევარდა. ეს არის რუსეთის საელჩო, რომელსაც თავის დატირთვა ჰქონდა, რა თქმა უნდა. ხო, ნუ ეს მარტივი სლოგანი, ომი რუსეთმა რო დაიწყო და ის ვინც ამბობს, რომ ომი საქართველომ დაიწყო, ნუ მე ჩაულებრივად ძალიან მარტივ მოღალატედ მიმაჩნია საკუთარი ქვეყნის. რუსეთს ომი არ დაუწყი არც 6, არც 7 და არც 8 აგვისტოს, რუსეთმა ომი დაიწყო საქართველოს წინამდე 1801 წელს. მას შემდეგ აი სულ ესე ვარ რა. ხო, ნაცნობი ტერიტორია თამუნა ალბათ, იმიტომ რომ ახლოს ხარ. ხო, ნუ ისრაელი ბევრი რამის გამოა დასაფასებელი ერი საკუთარი მოსახლეობისთვის ჩვენგან განსხვავებით, მაგრამ ავიცი, ალბათ ჩვენ ცოტა გვიან-გვიან უნდა ვისწავლოთ რაღაცეები, ესე გამოდის რა. ალბათ ვისწავლით ამას ოდესღაც. იქ სადაც ქართული ცნობიერების განადგურება ხდება იმ ადგილზე, მე ეჭვება რომ იმაზე მეტი დრო არ დაგჭირდეს განვითარებისთვის, ვიდრე ახლა ვითარდებით. 25 წელიწადია ჩვენი ქვეყანა ერთ ადგილზე ტკეპნის მიწას. იქ რა ვიცი, მე მგონი იქ სადაც თავისუფლება აღიქმება ნარკოტიკების თავისუფლებად, მე ეჭვება რომ გაცილებით მეტი დრო არ დაგჭირდეს ამ ქვეყნის ასაშენებლად. იქ სადაც პიდარასტიზმი აღიქმება ჩაულებრივ მოვლენად, მე ეჭვება რომ ამ ქვეყანას მეტი დრო არ დაჭირდეს. Ну, მაგრამ რას ვიზავ, დღეს აქ გაერთიანეს მხოლოდ ერთი სლოგანი, ამ სლოგანს ქვია რუსეთი ოკუპანტია. და ამ შემთხვევაში დღეს თავს ვიკავებ სხვა გამოხდომებისაგან, რომელიც შეიძლება სხვა დროს
ხო, მე მაგალითად პირდაპირ შემიძლია გითხრათ აქციის ორგანიზებას, ოდნავ სხვა ამდენი საშუალება რომ კონდეს, აი ამდენი საშუალება, ოდნავ სხვანაირად დავგეგმავთი. არა, დათო, სხვათაშორის აძლევენ სიგნალებსაც აძლევენ და ნუ ეხა გაჩერებით ვერ გააჩერებენ, იმიტომ რომ ეს ცენტრალური ქუჩა ეხა მოგესა მთელი წნეთის და მთელი რა ვიცი მემის გზა აქეთ მიდის და შესაბამისად მაინდამაინც არ გამოვა მთლიანად იმისი გაჩერება, რასაც მოძრაობის გაჩერება ქვია და მეჭובה რა რო ეგ გამოვიდეს. Ну არც არის იმისი მოთხოვნა, რომ მოთხოვნა ფიზიკური მოთხოვნა არ არის, რომ აგერ ფაქტიურად ხალს თუ ხედავთ, არის მხოლოდ გზის აკეთა მხარეს და შესაბამისად არ ამგონია რომ დაჭirdეს ორივე მხარის გადაკეტვა რა. სამწუხაროდ რა თქმა უნდა გულისხმობ ამას სამწუხაროდ. კარგი იქნებოდა ორივე მხრის გადაკეტვა მომხდარიყო, მაგრამ მაგის ფიზიკური საჭიროება არ არის. ეს იმპროვიზირებული მართლმართები, რომელიც წეღან დაავთვალიერეთ. გამოფენა, ვიზუალური ფოტოგამოფენა, რომელიც ქართველი ფოტოგრაფების ნამუშევრებია წარმოდგენილი. მათ შორის ამდენთაც ვიცი ირაკლის კედენიძის ნამუშევრებიც იყო ჩვენი მეგობრის. ხო, ეს აქცია არ ემსახურება პუტინის არ გაღიზიანების თემას, იმიტომ რომ ხედინახვის რო გეტყვიან ამხელა პრეზიდენტკაც მინიმუმ გიზიანდები და შესაბამისად არ არის ამაში ძალიან დიდი. ძალიან დიდი გასაკვირი არაფერი. აი პატარა კაცი რომელიც ბებოს კითხებს უსმენს და აინტერესებს რატომ აქ სვალებზე ბიძია საფარებული. ხო, აი ძალიან საინტერესო სურათზე თქვა ბავშვმა, ძალიან საინტერესო რამე იკითხა და უნდა განახო. ეს არის ქართველი ტყვეები, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ პატარა ქართულმა ვაჟკაცმა იკითხა რატომ აქ დაფარებული. ხო და აი ამ შეკითხვას რო დაგისმევს მომავალი ქართველი ვაჟკაცი, რა უნდა უხსნა და რა უნდა უთხრა, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ბებომ სიმართლე უთხრა, რომ აი ბიძიამ, რომლის სურათებიც ასე მასიურად ჩანს ახლა აქ, ეს ბიჭები დაატყვევა და აწამა. აი ამ ბიძიამ, აი, აი ამან, აი. ეს პოლონეთის დროშა, ქვეყანა რომელიც ომის დროსაც კი ჩვენს გვერდით იყო სხვა ქვეყნებთან ერთად, რა თქმა უნდა. პოლონეთი ქვეყანა რომელიც ჩვენს გვერდით იყო ოკუპაციის პერიოდში და დღესაც ჩვენს გვერდითა, რა თქმა უნდა, უკრაინელებთან, რა თქმა უნდა. ლიტველებთან, ლატვიელებთან, ესტონელებთან ერთად. ადამიანებთან ერთად, რომლებიც 10 წლის უკან იდგნენ ჩვენს გვერდით პირდაპირი გაგებით ხელისუფლების მაღალი ეშელონების წარმომადგენლების სახით. გულისხმობ პრეზიდენტებს ფათაშორის და მაღალი ეშელონების წარმომადგენლებს.
მენი მეგობარი ჟურნალისტი, რომელიც ახლა ჩემზე საუბრობს, მე მასზე საუბრობ. ძალიან მიხარია, რომ ამ ადამიანთა უმრავლესობას, აბსოლუტურ უმრავლესობას პიჯაკებზე, ტელეფონებზე რამდენიმე ადამიანი დავინახე, პირზე ხომ დააკრული ეს სლოგანი, რომელიც ძალიან მარტივად გაიშიფრება, ეს I am from Georgia and my country is occupation by Russia, რაც ქართულად თან მარტივი გასაგებია, ჩემი ქვეყანა ოკუპირებულია რუსეთის მიერ, მე ვარ ქართველი. უბრალოდ მე ვარ ქართველი, ჩემი ქვეყანა რუსეთის მიერ ოკუპირებულია. და სლოგანი, რომლის ავტორიც ჩვენ შორის იმყოფება, აი ეს არის ამ სლოგანის ავტორი, ეს კაცი. ეს არის ლევან ჩუბინიძე. ავტორი სლოგანისა I am from Georgia and my country is occupation by Russia. ასევე სლოგანი, რომელიც თითქმის იგივე შინაარსით ითარგმნება. ბაჩო, რომელიც პოლონეთის დროშას მხარდაჭერის ბიჭი, რომელიც ცამეტი წლის იყო რუსული ოკუპაციის დღეებში და რომელიც ჩვენს მეგობარ ქვეყანაში სამ დღეში მიფრინავს სასწავლებლად, ეს ახალგაზრდა ყმაწვილი პოლონეთის ვარშავის დიპლომატიურ აკადემიაში მაგისტრატურაზე 100%-იანი გრანტით მოხვდა ევროპის კოლეჯში, საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე და იმიტომ აქვს ეს პოლონეთის დროშაც, რა თქმა უნდა. და დარწმუნებული ვარ, ეს ბიჭი თავის სიტყვას კიდევ იტყვის საკუთარი ქვეყნის სიძლიერეში. დიახ ბატონებო, ეს ბიჭი ჩემი შვილია. და ის ბიჭი, რომელიც წეღან განახეთ, ჩემი ძმა, სლოგანის ავტორი, ჩემთან ერთად, რა თქმა უნდა. ეს ძალიან საინტერესო ბანერები გამოვიდა. მოგლედა ესე, ეს სლოგანის ავტორი გაგაცანი, გავაცანი შეხავს ჯენი თავი. შენ თავი გავაცანი ხალხო, აი სლოგანის ავტორი ვინ არის, მე თქვი ინგლისური ვერსიის ავტორი. ასევე საინტერესო სლოგანი Vova Go Home. ო. უმარი ამდენი ხანი ამ სმენია, მე უმარი ვიცი ერთი დღე და ერთი თვე და არა 10 წელი. საინტერესო კადრი, როცა ძმიშვილი, უბრალოდ ბიძაშვილს უხსნის რა ხდება ამ ფოტოზე. კაცრავად ამ კადრს ვერ გამოვტოვებ, ამ კადრს ვერ გავმასავ. ძალიან საინტერესო კადრია ეს. პატარა ყურჩვიტა გოგო ჩემი ძმიშვილია, პატარა ლილე.
გაიგე ყველაფერი რაც გაინტერესებდა? ა? ხელიათ ასპამდე ახლოა შეგვიძლია ჩავის. მოგლედ პუტინს დედას აგინებენ, ის აქვეა კასპში ახლო, შეგვიძლია ძალიან მარტივად ასრულებადი ამბავია, ნუ არა, იცოდეთ რომ ეს მარტო პუტინი არ არის, ეს არის რუსეთი და იმპერიალიზმი. საუბრობთ ზოგადად მარტო პუტინს ნუ აბრალებენ ამ ყველაფერს. პუტინი არის გაგზელება უბრალოდ რუსეთის იმპერიალისტური სულის. როცა ვამბობთ პუტინს, გულისმობთ იმ იმპერიალისტურ რუსეთს ზუსტად, რომელიც ჩვენი ქვეყნის წერე. დიდი მადლობა ბაჩო განმარტებისთვის. გუშტები გაუშვეს. არა და შენ გინდო და ეგ გუშტები super gogoa gegen zwar საწაიდეს ეს ჩვენი კოლეგები უცხოეთიდან მოგლეთ კიდე ერთხელ განმეორდები ჩვენ მიმყოფებით აქციაზე რუსეთის საელჩოს წინ, რომელიც იმართება რუსეთის მხრიდან დაწყებული ომის 10 წლის იუბილეზე, ნუ იუბილე თუ რავი რა შეიძლება დაერქვას, სადაც მოსულია ხალხის რაღაც რაოდენობა, რომელიც რეალურად ჩემი თვალსაჩინით ძალიან ცოტაა და მე ძალიან ვისურვებდი რომ აი ეს ხალხის რაოდენობა გაასქეცებული იყოს. ხო, ნუ აი იგივე სიძახის ეს ახალგაზრდა ხმაცვით, მაგრამ ნუ არავიშოს. რაც არის ეგ არის თავარია. აქ 300-ლები არის შეიძლება. თავარია სლოგანი იყოს უდამ სადა ეს აქცია და რუსეთის საელჩოს წინ. და სხვადასხვა ირანის საელჩოს პირდაპირ თუ უფრო დაგიკონკრეტებთ. ირანისა და რუსეთის საელჩოს შუაშია ეს აქცია მესხის სტადიონის მეტი როგორ აგიხსნათ ეგა ძველი რუსეთის საელჩოს წინ. არა, რა თქმა უნდა, არ არის მოქმედი საელჩო, ეს საელჩო არ მუშაობს 2008 წლის შემდეგ. დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვეტილია საქართველოსთან და შესაბამისად საელჩოს შენობა არა, ნუ ფორმალურად ქვია საელჩო. აი ამ სლოგანზე გელაპარაკებოდით, აი ეს სლოგანი, რომელიც თელ საქართველოს თავისი პროფილის ფოტოდ ეღენა და დღესაც კი როგორ ვარ ცოცხლობს იმ სამწუხაროდ გითხარს ცოცხლა ამ სლოგანმა. და როგორც გითხარით, ამ სლოგანის ავტორი ინგლისური ვერსიის ეს ბატონი ლევან ჩუბინიძე. შენი სლოგანი კონდეს ერთ. და ნუ ქართული ვარიანტის ავტორი თქვენი მონამორჩილი მისი ძმა ბესო ჩუბინიძე. მე არ შემოხვედრე, მე მთლიანი მაგ არ მინდა. მოგლენ ხალხო, ნუ აი რა ვიცი, მეტი რაღა გაჩვენოთ რაღა. ლილე მოიწინა კი არა, ლილე დაიღალა უბრალოდ პატარა ადამ. 9 წლის არის ჯერ, მაგრამ არც მამას გაუტეხა ხათრი და არც ბიძას. შეიძლება დავიდე რა. ა, მე დავა.
ეს დროშა წამოიღებს. აკა იქეს ფინანსი. და წავიდა და მა მოვა სტიკერის მოსთან წავიდა და მოვა ორი სტიკერის ხო დაინახოს დინამიკებთან მივიდ მოვიდეს აი დაეცი წავიდა აი